შესარჩევი შვიდეული ეთერში დაბრუნდა. მოგესალმებით ყველას. ყველაზე ინტელექტუალური ბავშვების ყველაზე ინტელექტუალური შოუ იმერვიზიის არხზე დაბრუნდა. ხანგრძლივი არდადეგების შემდეგ მაყურებელმა პირველი გადაცემა კვირას 19 საათზე იხილა. პროექტი წელს მეხუთე სეზონს ახალი სახეებით შეხვდა, რაც იმაზე მიუთითებს, რომ ის ყოველწლიურად უფრო და უფრო პოპულარული ხდება. სხვა წლების მსგავსად განსაკუთრებით დაძაბული და საინტერესო გამოდგა 2012 წლის სუპერფინალური თამაში, რომელიც საჩხერეში გაიმართა. ერთმანეთს ორი რაიონის ორი უძლიერესი გუნდი დაუპირისპირდა და ერთქულიანი სხვაობის მიუხედავად ინტელექტმა და მეგობრობამ გაიმარჯვა. სარეკის საჯარო სკოლის გუნდმა, ბორჯღალმა და ჭიათურის სკოლა ლიცეუმის გუნდმა ინტელექტმა მთელი წლის განმავლობაში იბრძოლეს იმისთვის, რომ წლის ინტელექტუალები გამხდარიყვნენ. შაშან ცოტა დაგვაკდა საჩხერის ფინალურ ეტაპზე გამარჯვებამდე, წელს საჩხერეში გავიმარჯვეთ, ახლა სუპერფინალში სამწუხაროდ დავმარცხეთ. ფინალობაში ეს პროექტი ძალიან მომწონს, ძალიან სიამოვნებ და ყოველთვის თამაში და აყოფილი ვარ მაინც ამ შედეგით. გუნდმა ბოლომდე ითამაშა, მადლობა მინდა გადაუხადა ყველას და წარმატება უსრულო გამარჯვებულ გუნდს. მარიკო ბახიძე წელს კვლავ აპირებს პროექტში დარჩეს, რადგან მისი თანატოლების მსგავსად შესანიშნავი შვიდეული ცოდნის ამაღლების გზაზე დიდი გამოწვევაა. ვაპირებ ალბათ, რომ გავაგრძელო და მომავალზე სადაც აუცილებლად მოვიგებთ. და რა ვიცი, ძალიან კარგი თამაშია და უფრო ცოდნას სიმაღლებენ და კარგია ზოგადად. სწორი პასუხია. მეტოქეებმა ერთმანეთი სათანადოდ შეაფასეს, ამიტომაც თამაშის ბოლოს გულდაწყვეტილი არავინ დარჩენილა. აუ, სიმართლე რომ გითხრათ, არ ველოდით, იმიტომ რომ ძალიან ძლიერი გუნდი არის, ვუყურეთ ამათ ფინალს და რა ვიცი, ალბათ კიდეც გაგვიმართლა კიდეც, რა ვიცი. ღმერთ ჩვენსკენ იყოს, ასე ვთქვი. უკვე შესანიშნავი. აქამდე ცოტა ნერვიულობდი, მაგრამ ეხლა უკვე მომეხსნა ნერვიულობა და ძალიან კარგია. მოგება. შესანიშნავი შვიდეული, როგორც პროექტის მონაწილეები ამბობენ, მათთვის იყო, არის და რჩება სტიმულის მომცემ პროექტად. ენა ზარტული ძალიან ინტელექტუალური, ამოწმებს შენ თავს, როგორ ახარ მომზადებული, როგორც ფსიქოლოგიურად, ისევე ინტელექტუალობის მხრივ. და რავი, ყველას უსურებ, რომ მიიღოს ამ თამაში მონაწილეობა, რადგან ძალიან აზატულია და ბევრ ამის გაიგებს და ბევრ წინსვლა იქნება ამ თამაშიდან გამომდინარე. მე ცადინეობთ, ვცდილობთ, რომ მომავალში მივახციოთ წარმატებას, მაგრამ მე პირადად სამწუხაროდ ეს ბედნიერება გაიცათ აღარ მექნება. თუმცა უნივერსიტეტში აუცილებლად. ძალიან საინტერესო პროექტია, ნამდვილად ეხმარება ახალგაზრდებს, რომ გაიგრძნონ და ვიანი ცოდნა. მიიღონ უფრო მეტი განათლება და ცხოვრებაში უფრო წარმატებულები იყვნენ. ეს რაღაც სტიმულს კიდევ აძლევს ცხოვრებას, რომ უფრო მეც მიაღწიო და უფრო დიდი ადამიანი გახდე. ამიტომაც ახალმა თაობამ ზუსტად იცის, რატომ ირჩევს შესანიშნავ შვიდეულს. მეოთხე სეზონის ბოლოს ჭიათურელმა ინტელექტუალებმა პირველად გაიმარჯვეს სუპერფინალში და იმერვიზიის მიერ დაწესებული გარდამავალი პრიზი ჭიათურაში დააბრუნეს, რაზეც სკოლა ლიცეუმის მოსწავლეებიც და პედაგოგებიც სიამაყით საუბრობენ. ჩემი სკოლისათვის არის ვებრთელა ჯილდო, ჩემი ბავშვებისათვის, ჩვენი მშობლებისათვის, მთელი საზოგადოებისათვის. რამე თუ ეს არის უკვე ხვავრიელის შემოდგომის პირზე მოწეული მოსავალი ჩვენი სკოლისათვის. ესენი ტრადიციას აგრძელებენ ჩვენი სკოლისას. ჩვენი სკოლის უკვე თქვენ იცით ძალიან კარგად, რომ რამდენიმე წელია ჩვენი სკოლის მოსწავლეები ამ არაჩვეულებრივ ღონისძიებას, ამ არაჩვეულებრივ პროექტს ლიდერობენ. დიდი სიკეთეა ეს ბავშვებისათვის, მასწავლებლებისათვის ამახალისებელი ტონია და სკოლის დამფუძნებლისათვის ეს არის სული, რომელსაც კვლავ და კვლავ იბრუნებს ბავშვების სიხარულით. ჩემთვის ეს არის, რა ვიცი, შეუფასებელი ჯილდო. 7 წელი ამ კლასის ხელმძღვანელი ვარ. თვითეულად და ცალ-ცალკე თავისი ინდივიდუალობით გამორჩევა ეს მოსწავლე, მაგრამ აღსანიშნავია ისიც, რომ გუნდი ინტელექტი შედგება მხოლოდ 11-ა კლასის მოსწავლეებისაგან. ალბათ გუნდურობაც, გამარჯვებაც სწორედ ამან გამოიწვია. უსაზღვროდ მოხარული ვარ იმის გამო, რომ ჩემმა ბავშვებმა ასახელა ჭიათურა, ასახელა რეგიონი და უკვე აბიტურიენტები არიან და უფრო მეტ წარმატებას, უფრო მეტ ჯილდოს მოველი ამეთგან და დამერწმუნეთ, ეს ჩვენი სკოლისთვის და ჩვენი ქალაქისთვის უზომოდ დიდი ჯილდო იყო და მე ამაყება ნამდვილად, რომ ეს კლასი ჩემი გაზრდილია, ლიცეუმის გაზრდილია და მე მათი კლასის ხელმძღვანელი ვარ.
შესანიშნავი პროექტი, რომლის მნიშვნელობაზე საუბრისას ცალსახად აღნიშნავენ. ძალიან რთული იყო ჩვენთვის ამ პრიზის მოპოვება, იმიტომ რომ ძალიან დიდ კონკურენციას გვიწევდნენ სხვა გუნდებიც, მაგრამ ჩვენ შევძელით და ჩვენი ცოდით და ჩვენი ცოდით მივახციეთ და მოვიგეთ ეს პრიზი. ვამაყობ იმით, რომ ჩვენ ვართ ჭიათურის პირველი გუნდი, ვინც სუპერფინალი მოიგო, ღირსეული კონკურენტი ყავდა. რაც შეეხება უშუალოდ პროექტს, შესანიშნავი შედარებით ის არაჩვეულებრივი პროექტი, რომელიც აუცილებლად უნდა გაგრძელდეს, იმიტომ რომ ბავშვებს აძლევს სტიმულს უფრო მეტი ისწავლონ, რომ გამოავლინოთ ამ თავის ცოდნა და ინტელექტი. შესანიშნავი შვიდეული დაიწყო. დღეიდან მაყურებელი ყოველ კვირას გაიცნობს თაობას, რომელსაც ფართო აუდიტორიის წინაშე საკუთარი თავის გამოცდის არ ეშინია, რადგანაც წიგნი უყვარს. წიგნის მოყვარულებს კი ხარდამჭერები ყოველთვის ყავს.